მშვიდობისა ყველას. დილას ვიწყებთ საუზმის მომზადებით, რა თქმა უნდა, ეველინას მოვუმზადე ხორბლის ფაფა, ცოტაოდენი ყვირის უკვე გაიღვიძა და უნდა გამოვიყვანო, შია ალბათ. ესე იგი მოვუმზადე ხორბლის ფაფა თაფლით და ცოტაოდენი დარიჩინით. და ჩვენთვის მოვამზადე ბლინები. ნუ ეველინა შეჭამს. თუ მოისურვებს, რა თქმა უნდა. ხაჭო მაქვს და ვფიქრობ, ხაჭოს გულსართი გავუკეთო, არ ვიცი, ვნახოთ, ზურამ მოლი გაასეირნა ეხლა და რომ მოვა, ვნახოთ რითი ესურვება, რომ მიირთვას ბლინები. ჰაი, დილა მშვიდობისა, როგორ ხარ? ფუჩეჩი! დუდუ, რა საყვარლადა გაქვს თმები? როგორ ხარ? ქშია? ჰა? ქშია. ძალიან ქშია? თვალი გაგიშტერდა? ვის ეძებ იქეთ, ნელი? რა არის? წავიდეთ ჭამოთ? მამამ მოლი გაასეირნა და მოვა. ბაბა. ხო, მოლი გაასეირნა ბაბამ დე. მოდი ჩავიცვათ ეხა ხალათი, ჭამოთ, დავიბანოთ მერე, იმიტომ რომ შეიძლება სადღაც წავიდეთ და ჯერ არ ვიცი რა ჩავაცვა და დროებით ხალათს მოვაცმევ ეხა ჩვენს გოგოს, ხო? ნელა! ჩემი ცქრიალა, კარგი. კარგი დე? წავიდეთ ვჭამოთ ეხლა? მ? დღეს ცოტა უკუღმა გავაკეთოთ. ჯერ ვჭამოთ და მერე დავიბანოთ და მოვწესრიგდეთ, კარგი? რო ვარჩიოთ რა ჩავიცვათ ანუ ჯერ ბაბა მოვა და ვნახოთ აბა რა არის? ხუთი. ბე. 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 რას მეუბნები დე? ბე. ბე. ჩემი ცქრიალა. და ბაბა რომ მოვა, რებს აკეთებ დე? ბაბა რომ მოვა გადავწყვიტავთ, წავალ თუ არა იქ რაც გვაქვს ჩაფიქრებული. ჯერ უნდა დავრეკოთ და გავიგოთ თუ არის ღიად, თუ მუშაობენ. და მერე გაგიმხელთ სად ვაპირებთ წასვლას, თუ გამოგვივა. თუ არა და მერე უკვე შევცვლით დღის გეგმებს, ხო დე? მოდი. მოვედი. ეველიკუნა მისაუზმა? ხო? ბლინებიც ჭამა? ისაუზმა ეველინამ ბაბასთვის ბლინები და აქ მოვამზადე ხაჭო ქიშმიშით და ცოტაოდენი შესქელებული თუ შედედებული, თუ რას ვძახი, სგუშონკა რა ერთი სიტყვით. სგუშონკასთან ერთად ხაჭო არის და ქიშმიში და გადაახვევს ბაბა და შეჭამს და ვთქვათ, თუ მარილიანი ენდომება, გახეხილი ყველი გვაქვს კიდე და ეველინა ჭუჭყურებს, წავედით ვიბანავეთ, ხო? და ჩავიცვათ. ხო, ჩავიცვათ. ბაი-ბაი. ბაი-ბაი. კვეცნა გამომიგზავნე. შემოგევლე რა ტკბილი კვეცნაა დე. ნელა წადი დე. ბაბა. ბარემ აგვიხუტე. ბაბას ამდენი რამე მოაქვს. არა, პირბადი არ ისე. პირბადი არა დე, წამო წავედით მანქანაში. აბა სად აყენია მანქანა? მიდი აბა თუ მიაგნებ. ნუ ცოტა უბერავს, არა? კარგი ქვენი რო გზამკვლევენ ჩავაცი. ევე, შემოტრიალდი დამენახე. ეველინა. დედა რა გოგოა. გადავწყვიტეთ ზოოპარკში წასვლა. ბაბა. აუ. როგორ ხასიათზე ხარ? მაგ კაი ამინდია და კაი ხასიათი. ძალიან მაგარი ამინდია. ეველინა. მაიმუნები უნდა ვნახოთ. თვითგანათლებას ეწევა, წიგნს კითხულობს. და ერთი სიტყვით, 1.5 საათში ვიქნებით ზოოპარკში. ადრე ვართ ნამყოფი, მაგრამ მაშინ ვიდეოებს არ ვიღებდით. თან ეველინა პატარა იყო, თან ძალიან სიცხე იყო და ისე ვერ ვისიამოვნეთ, როგორც გვინდოდა და დღეს იმედია გაამართლებს. ასე რომ ერთი ბატონო დედა, წავიდეთ მაიმუნები ვნახოთ? ვეფხვი ვნახოთ. სპილო, ჟირაფი და იმედია დელფინების შოუც იქნება. ძალიან მინდა რომ იყოს დელფინების შოუ.. დღევანდელი ბლინების რეცეპტი იყო მაცივრის გასუფთავება. კონკრეტულად რაც მქონდა მაცივარში ჩავუშვი ყველაფერი, მაგრამ ერთ იყო ყველაფერი. მოგეწონა სიხარულო? ძალიან ბევრი ხაჭო, ქიშმიში, ბლინი არის. ძალიან მოეწონა მართლა. და ნუ ერთ კარგ ბლინების რეცეპტს დავტოვებ აუცილებლად. უბრალოდ ეს ყველაფერი გავაკეთე თვალით, ცოტა რძე მქონდა, ცოტა ნატურალური იოგურტი მქონდა და ესე ხო, გამოვიდა გემრიელი ბლინები და გული რო არ დამებლუკა ენა, გული რომ არ დაგწყვიტოთ, დავტოვებ რომელიმე ბლინების რეცეპტს, იმიტომ რომ სხვათა შორის ძალიან ბევრნაირი ბლინის რეცეპტი მაქვს ნაცადი და რომელიც ძალიან გემრიელი გამოდის და ცივი წყლით, ცხელი წყლით და რომელიმეს ავარჩევ და დავტოვებ და ეველინამაც მიირთვა ბლინი. ხოდე? ეძინება. ადრე გაიღვიძა და ეძინება და დღეს სხვათა შორის საათი გადაიწია ჩვენთან და ცოტა ისეთი გაურკვევლობაში ვართ. მე არც ვიცოდი. შენ რო არ მეთქვა 11 საათი მეგონა შენ რო ახედე საათს. სხვათა შორის მარიმაც არ იცოდა უხარო და დღეს ადრე ავდექიო. მეთქი საათი რო გადაიწია, არ იცი. ესე რომ წავედით. საერთოდ არა, სადაა ხალხი, სანამ თქვენ დაინახეთ? ჩვენ არ დაგვინახია ხალხი. ვილოცოთ ახლა ზურა 40 კილომეტრი ისე უკან არ ვიყოთ წასასვლელები მაშინ რომ მოგვივიდა ტყეში რომ ვიყავით მანქანა რომ ვერ დავაყენეთ. იმედია აქაც იგივე არ მოგვიწევს, თორე ვალიდოლი არა მაქვს წამოღებული. აჰა. რა გვეშველება? მე ვაყენებ ეგ. მე აყენე სიხარულო, სადაც გაგეხარდა. ნუ ეს არის წელს გახსნილი აქვაპარკი. სამწუხაროდ არა ვართ ნაყოფი. ძალიან თუ არ არის, რავი. წავედით, დე. შიგნით სამწუხაროდ არ ვიცით როგორ არის და იმედია მომავალ წელს ზაფხულში მოვხვდებით, იმიტომ რომ კორონას გამო ყველაფერი რომ აირია, დაირია, ვეღარ მოვახერხეთ და ეველინა წუწუნებს. წავედით, ეხლა შევიდეთ, ვიყიდოთ ბილეთი. ვაიმე გული დამარტყამს ეხლა. ეხლა დამარტყამს გული, აშკარად. საიდან არის რიგი ხალხო შეხედეთ და იქეთ არის შესასვლელი. გავგიჟდები. ჭკუიდან გადავალ. ეხლა გადავალ ჭკუიდან. მოთმინებითა შენითა, მაიკო. დავიღუპეთ. შემოვედით, როგორც იქნა. ვაიმე ის ნახე როგორ არის წამოწოლილი. ჰაი! ეს ნახე ჰაიო ეძახს. ნელა დედი არ ჩემი ვარ. ნახე რამდენი არიან. გიხარია დედი? წყალშია ხო? ვინ არის იქ? აბა თქვი. კუ. ნახე. ძალიან ბევრი არიან. წამა თუთები ვნახოთ. წამო თუთი ყუში ვნახოთ, დე. წამა აქეთ. აქ შედი, დედი, ევე, აქეთ წამო, აქეთ. წამო. ნელა? მოდი. მიდი ბაბას გაყევი, მიდი წაყევი ბაბას. ერთად, ერთად. წინ იყო რა გავ წინ. ნელა ფრთხილად, დე. ხო დედა? კიდა, ნახე ვინ მოვიდა, horse. გინდა მოეფერო horse. ძალიან საყვარელებია, დე, პონი, ხო? დე. ჰა? ვინ არის ევე ეგ? Horse. Goat. Goat. მოეფერები? წამო მოეფერე. ევე მოეფერე. ნუ გეშინი. Παναγιώτη. Καλό το κατσικάκι. Goat, მოეფერე დე. სად არის დედი მაიმუნები? ევე. კურდღლები ვერ ვნახეთ, დაგვემალნენ. აი, ფოთ. ვინ არის იქ? აბა სად არიან დე? აბა სად არიან? ნახე კუ, რამდენი კუები არიან აქაც დე? წამო დედი მაიმუნები ვნახოთ, ევე, წამო, წამომყევი. ევე. წამო. ნელა. ფრთხილად. არ გაიქცევა არსად, დედი. წამო. წამო დედა. ნახე სად არიან წამოწოლილები. აბა თუ ადგება რომელიმე ეხლა. როგორ არ წამოწოლილი, აქეთაც პროსტა შეხედე. ხო, მაგას ვამბობ, როგორ არ? მანდ არა, ბაბა. კი, მე არა, ჩემ, ბაბა. ნახე როგორ ნებივრობენ. სიხარულები როგორ არიან? სად დარბიხარ შენ? წამო ვნახოთ, აბა იქეთ, წამო. წამო, Τώρα εκεί πάμε, Μάρι, έλα. აუ. ოი, კი აღარ მახსოვდა რომ ყავდათ. ევე! ეს ვირია თუ ჯორია? რა საყვარელია? აქლემი დე? სასაცილოები. სამწუხაროდ დელფინების შოუ არ იქნება, უბრალოდ შეგიძლიათ შეხვიდეთ და ნახოთ დელფინებიო და ნახეთ რა ამბავია, რამდენი ხალხია. ნახე დელფინი, ნახე როგორ დაცურავს. ნახე. აი ესე. ეველინას ტკივილი ისმის ეს. აღფრთოვანებულია ბავშვი და შოუ რო იყოს წარმომიდგენია რა მოუვიდო და გულდასაწყვეტია. Μάκη, θες να την πάρω να βλέπει; Εδώ, εδώ, σε μένα. Κοίτα. Νახε, δέδι. Κάτι θα κάνουμε και θα ნახე დედი რა შევა, ევე, ნახე, ევე, ნახე რა ეშვება. ევე, შეხედე, გახედე დედი, ნახე, ნახე დელფინი. ნახე, νახე, ნახე, ნახე. Εντάξει, δεν πειράζει, είναι μπλου. Να τα, να τα, να τα, τώρα καλύτερα απ' όλους. Δεν είχαμε τι. Κοίτα, Βασιλικούλα, βλέπεις. Πού το; Πιάνουνε, κοίτα. Έλα κάτω, Γιώργο. Κάτσε εκεί, Γιώργο. Έλα να δούμε τις φώκες, Μαρία. Μη φοβάσαι. Όχι, φώκια είναι εδώ. Κοίτα μια φώκια. Εύσχεμα. თავი როგორ აქვს გამოტრიალებული. ხანი მოდი. გაჭეხადა? ნახე რა ეშევა ზია. ნუ გასაკეთებ. ბაბა მოეწყე შენ ხო? ევე ნახე, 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 ნახე. Για δες το χάρτη, πού θα πάμε τώρα. Για δες τι έχουμε δει. Έλα, έλα, δες το λίγο. Έλα. თათ, ბაბა. Elephant. Ασιατική, είναι μικρή μια. Είναι Ο μπαμπάς είναι πλατό, δεν Κάνω βόλτα. Έλα κάτω. Να σου πω. Κατέβα κάτω. ევე. Κατέβα κάτω. დაიღალა მე მქონდა. ვაიმე რა საყვარელია. ტელეფონი არ გადადივა. აი მე ამას ნახე რამოდენ რქებია. ირემი ბაბა. ირემი დე? ირემი შეხე რა ლამაზია ბაბა. შეხე ბაბა. ვაიმე რა საყვარელია ნახე. ირემი. დე, რა არის ეს? ა? ევე მოთავსდა კალიასკაში. დაიღალა ქალბატონი. საკმაოდ. ძალიან ბევრი ხალხია. რაოდენობა. ძალიან, აი ძალიან. ამოიყვანე აბა. მგელი. ნახე დე. ნახე აბა რა ყოფილა აქ. თუ არ დაკვირდი, კარგად ისეა იმაში. გამხვარ ბალახის ფერებში. ლემურებთან ისე ვერ მოხვდით. ანუ ან დილას ან საღამოს. არა, არა, კორონას გამო დაკეტილია. ნახე დედი რა საყვარლებია. პატარა სიხარულები. რა საყვარლები არიან. და სასაცილოები. ჰა ლემურებიც. პირველად როცა ვიყავი ზოოპარკში, ამ ვოლიერში ჩვეულებრივად გვიშვებდნენ და შეგვეძლოთ, რომ გავმასპინძლდებოდით სასუსნაოებით და უკვე მეორეჯერ მოვდივარ და მეორეჯერ უკვე, მეორეჯერ არა, მესამეჯერ მოვდივარ და მე მეორე. შენ მეორედ, მე მესამედ. ნახე რა. ეს სასაცილო ეს. ხედავ სიხარულო? ევე ნახე დედი, ოი. უკვე დავკარგე. ნახე დედი. შეხე ბაბა. ანტილოპებია იქეთ? დაიწყო, შეხე. თავი. თავი კი არა? ესა, ხუნელაა მე. რა უნდა დე თუ იცი? რა უნდა დე თუ იცი? Δεν έχουμε τώρα. Άλλη μέρα, εντάξει. წავიდა. ხო. ეხლა უნდა ვაჭამოთ ჟირაფს, ხო დე? არ დაყარო ხო ეს ძირს, და მერე ვერ ვაჭმევ. ხა? ხუთი არ რო გადავიხადეთ, ცალკე ნუ. ფულს კი არ იხდი, ქველმოქმედებასავით აკეთებ. საჭმლის ფულს იმას შვებ, ცხოველების. ხო, ქველმოქმედება, ჭამა, მოვლა, ნახე, ვინ უნდა ნახოს, ნახე, ვინც უნდა აჭამო შენ. ჰა, მეორეც მოვიდა, შეხედე? ზებრა არა, ჟირაფია და ჟირაფი, ხო? ვაჭამოთ, ხო, ვაჭამოთ. არა, რატო ბაბა? მე ვიდეოზე გადა. არ გადავყალოთ, არა, მე ვაჭამოთ, მგონია. Ελπίδα. ეს ერთი წამი. Ελπίδα. ნაპოლის ანდრე. Είδες τι ωραία. რა ხელა ენა? რა ხელა ენა? Εδώ στο κόκκινο σημαδάκι που θέλει είμαστε εδώ. Έλα, εδώ που είναι ο μπαμπάς. Όχι, εσύ θα πας, εσύ. Αυτή τα κρατάω. Έλα, έλα. და. ეს ფოთოლი უნდა ვაჭამოთ ჟირაფს. შენ რა სიტყვი მოეწონება? მე ძალიან მოეწონება, შენ რო აჭმე. ვაუ! Περίμενε, περίμενε, περίμενε. ნახე, ნახე. Μη φεύγεις. Γεια σας. Τώρα που τα είδα, πρέπει να φεύγουν να πάνε. Θέλω φιλάκι. Κάτσε, κάτσε. Όχι, εντάξει, σε ευχαριστώ πάρα πολύ. Γεια σας. Πάμε. Ου, γεια. Ελάτε. Στο κόκκινο σημαδάκι. ნახე აქ რა. ესენი ყველაზე კაი პონჩი არიან, ძალიან დიდი სირცე. დიდი სივრცე აქვს და თავისუფლება. ხო, ეს შეხედე რა თავისუფლად არიან. რა ლამაზებია ნახე. რა ლამაზები არიან. გამოვედით უკვე ზოოპარკიდან და შეხედეთ. კიდე რამდენი ხალხია. ეველინა დაიღალა, უკვე მოშივდა. აი, ნელა, დედი, რას მიკეთებ? კარგად მთხველი შამითავაზა ეველინა. აი, მოვედით სავაჭრო ცენტრში, სადაც ვამბობდით, ძალიან ბევრი მაღაზიებია აქ. თითქმის ყველა მაღაზია რაც კი ათენშია. და ეს არის სომხური ქაბაბი, ესე ქვია, მე მგონი. მეორედ ვართ უკვე აქ, ძალიან მოგვეწონა მაშინ რომ ვიყავით, ძალიან გემრიელი იყო ყველაფერი, რაც შევუკვეთეთ. თან რაც მოსახერხებელია, ბავშვის სკამი აქვთ. ეველინა ერთობა აი აქ. სანამდე მე ვუკვეთავდი, მამას ერთი ამბავი აწია და მამამ ტელეფონი მოიშველა, როგორც ყოველთვის. ევე. გადაიწვა უკვე, დაღლილია, თან მოშიებული. ეველინა შევკვეთე ყაბაყის ისინი, კოლოკითო კეფტედები. ხო. ხო. შეჭამ დედი? ნახე რა. ბაია ტირის? და ძალიან მოსახერხებელია, რომ ბავშვებისთვის ესე სკამები აქვთ, იმიტომ რომ, ნუ, კალიასკაში კი დააჯენ. მაგრამ ძალიან დაბლა იქნება, მაგიდაზე დაბლა იქნება ბავშვი და მოუხერხებელია და აი ესე რომ მოუვა ეხა ევეს მისი წილი საჭმელი მიირთმევს. რა შვები მანდ? ესე იგი შევკვეთეთ ორი გირო სუვლაკი ღორის ხორცის, ეს არის ქებაბი, ეს არის ქათმის ხორცი და ერთი პორცია შემწვარი კარტოფილი. ასევე შემწვარი კარტოფილი ყაბაყის კოტლეტებთან ერთად. იმედია გემრიელი იქნება ძალიან. და ასევე კოკა-კოლა ზურასთვის, ლიმონის წვენი ჩემთვის და ეს სიამოვნება დაჯდა 21 ევრო და 40 ცენტი.. ნუ საკმაოდ დიდი მენიუ არ არის, ცოტა არ არის, არა? მე მეთქვი ხო არ მაგრამ მე არ მეგონა თუ ესენი ესეთ დიდი იქნებოდა, მართლა არ მეგონა და კიდე ამას თუ ცალკე კარტოფილი მოყვებოდა, არ მეგონა, თორე კარტოფილს არ შევკვეთავდი. აი ესეც ასე. Приятного аппетита! ევე, რა გაქვს ხელში, ევე? არ ჩანს, ეველინა. Αγαπητοί επισκέπτες, χαιρόμαστε πολύ που σας καλωσορίζουμε στο εστιατορικό χορηγό. Η δική σας ασφάλεια και υγεία, καθώς και το εργαζομένο στο εστιατορικό χορηγό, αποτελεί για εμάς την απόλυτη προτεραιότητα. Γι' αυτό θα θέλαμε να σας παρακαλέσουμε να ακολουθείτε τις οδηγίες ασφαλείας σε όλους τους χώρους του εκπτωτικού χωριού. Διατηρείτε τα χέρια σας καθαρά, χρησιμοποιώντας τα αντισηπτικά του χέρι. Τηρείτε πάντα από τους υπολοίπους επισκέπτες. Η χρήση μάσκας είναι υποχρεωτική σε όλους τους χώρους του χωριού. Παρακαλούμε να τηρείτε τις απαραίτητες αναλογίες για τις αγορές σας. Σας ευχαριστούμε πολύ. სულ ყველგან რიგია თითქოს. ნახე აქ. Levi's. Nike შეტყობა რაღაცა საოცრება იყიდება. ან მაგარი ფასდაკლებებია. კატასტროფა, რა უბედურება. ვითომ სხვა დღეს არ იქნება მაღაზიები ღიად. აი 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 აი. რამოდენა ძაღლი ყავს ევეს? ჰა. ერთი სიტყვით ვისეირნეთ, ვისიამოვნეთ, მივირთვით და წამოვედით. აი ეველინას ძაღლი აქ მყავს წინ. რადგან უკან საით იქ ხო? მარცხნივ. ჩაწევი. და ეს ჩავწიო, თორე სულ ვერ იყურება სარკეში. დაიღალა ეველინა ცოტა, ჩვენც დავიღალეთ, სამაგიეროდ კარგად გავერთეთ, საკმაოდ სიცხეა რა. ბაბა, ბაბას გოგო, ბაბა კი ასე ბაბა ჩემს. ბაბა დანაყრებულია და ძილის ხასიათზე. ძილის დავიღალე კიდევაც ხარ. ყველაზე მაგარ ჟირაფები იყო რა. ხო. მასე რა იყოს, ყველა ის ძალიან ბევრი ხალხი იყო, აი მართლა არ გვეგონა. ცოტა შოკი გვქონდა. მაგრამ მაინც კარგი იყო, ხო დედა? შენ ნახე ჟირაფი, მარტორქა, სპილო, ვირი, რამდენი რამე ნახა ეველინა, ხო? წავედით ახლა სახლისკენ. ეველინა იმედია გზაში არ დაიძინა, ნახევარ საათით სახლში ვიქნებით და იმედია არ დაიძინებს, თორე თუ დაიძინა და გააგრძელებს. რაღაცა რა მგონია. რა არა გონია. ნახოთ აქ რა ძილს გამოაწყობს. როგორი დაღლილია ეხლა თვალები რას მამიკო როგორი დაღლილია. ნუ ეს კაი დაღლილია. და ჯექი მაგ თუ გინდა რომ დე. სერიოზული გოგოა ესეთი. უკან არის სიცხე ხო არა? არა. თუ რომ კონდიციონერი ჩართო მანქანა, რამდენ ხანია კონდიციონერი არ ჩაგვართოს? კარგა ხანია ხო და ახლა ჩართო 2 χιλιόμετρα οδείτε την έξοδο στα δεξιά. ასე რომ წავკუკულდით სახლში. სავაჭრო ცენტრშიც εν რაოდენობით ხალხია, ყველგან თითქმის რიგებია, განსაკუთრებით ძალიან ისეთ მაღაზიებში, სადაც Adidas-ი, Nike და ესეთ მსგავს მაღაზიებში ძალიან დიდი რიგებია და სხვათა შორის ფეხსაცმელების მაღაზიებში თითქმის სულ ყველგან რიგებია. და აშკარად, ნუ არ დაგვიწყია ხა ეველინა ცოტა ისე იყო უკვე დაღლილი და ჭუჭყურებდა ცოტა და აღარ დაგვიწყია ფასების შემოწმება, მაგრამ აშკარად რომ ნუ აქ სულ ფასდაკლებაა ზოგადად ამ სავაჭრო ცენტრში, მაკართურ გლენში, განსაკუთრებით სმარტ პარკში, იმდენად არა, მაგრამ მომავალი კვირიდან იწყება თუ როდის იწყება? ნოემბრიდან იწყება. ნუ მალე უკვე დიდი ფასდაკლებები დაიწყება და მერე იქნება მეორე დღის. ისეთი დაღლილია, გაითიშა ეგრევე. აი შესვლისას ესეც ზოოპარკის რუკას გაძლევენ. ხო, ადვილად გაიკვლიო გზა და სხვათა შორის ძალიან ბევრ ადგილზე არის თვითონ ზოოპარკში რუკა თუ სად იმყოფებით ან იმ წუთში რა ადგილზეც ახარ აღნიშნული არის და ასე რომ ესეც რომ არ მოგცეთ, მაინც ადვილად გაიკვლევთ გზას თუ სად რომელი ცხოველი ფრინველია და ასე შემდეგ და ზურა რამდენი გადაიხადე? 18 ევრო ერთი ადამიანი. ნუ 18 ევრო ერთი ადამიანი. სამ წლამდე ბავშვი. სამ წლამდე ბავშვი არის უფასო. 3-დან 12-მდე კიდე. ნუ სხვადასხვა ფასები. ეველინას ძინავს და ჩვენც ახლა ცოტა ხნით დავისვენებთ. ვიდრე ევე გაიღვიძებს და ესეთ ბუკლეტს გაძლევენ თავისი რუკით ერთი სიტყვით. დაველოდებით ახლა როდის გაიღვიძებს ჩვენი ეველიკუნა. ვისი ძაღლი იქცევა ესე? სადაც არ უნდა დავჯდე, აი ესე უნდა მოვიდეს და უნდა ჩახურხულდეს ჩემთან ერთად უნდა დაჯდეს. ჰა. მოგიფხარ. აჰა. შენ მკოცნი მადლობის ნიშნად? რა? მოლი. მოლი ლამაზი გოგოა. მოლი ძალიან ლამაზი გოგოა. ეველინას შედევრები. მოლი გოგო. დედა ნებირვებს ევეს კარავში. გეპატიჟებით თქვენც. დედას დაინახე? დედი, მოდი აბა დამენახე. ვაიმე რა მაგრა უხდე. ევე, მოდი, ეველინა ვაუ, რა გოგო ხარ! მაგრამ შენი სათვალე რომ გიხდებოდა, ისე არც ერთი არ გიხდება დე. რა მაგარი სათვალე დავკარგე ეველინასი. აი, როგორი შუქები გვაქვს. ახლა უბრალოდ ისე კარგად არ ჩანს, რადგან დიდი შუქი გვაქვს ანთებული. მოდი ევე. ჩარდა. ჩარდა. მასწავლებელი. მოდი ზურა მომიჯექი კარავში. გოგო. დავემშვიდობოთ ბაბას უყველას? დავემშვიდობოთ. ევე, შენ დაემშვიდ. გაუქნე ბაბა ხელი, ხა. ევე, კოცნას გაუგზავნი ყველა? ნიამ ნიამ. სულ საჭიროზე რა ვაფიქრობ, გოგო? <laughs> მოლიც. ევე. დუნა. დაგემშვიდობებით სულ ყველას. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. კიდევ ერთი დღე. ხო ზურა? ერთი დღე და კიდე მრავალი დღე. <laughs> და ზურაც ისეთი დაღლილი არის, სახეზე ეტყობა. ხვალ გამოცდა აქვს თეორია. ნახოთ აბა რას იზამს, წარმატებები ვუსურვოთ. მადლობა, მადლობა. <laughs> და ჩვენ დაგემშვიდობებით მომავალ ვლოგამდე. დროებით.